საქართველოს სამეფოს მთელი ჯარი ორ მთავარ ჯგუფად იყოფა. ერთი იყო ქუეითი ლაშქარნი, მეორე მხედარნი ლაშქარნი. ლეონტი მროველს მაგალითად ერთი ბრძოლის აღწერილობაში ნათქვამი აქვს. მეფემ განაწესნა ქუეითნი იგი არაგუსა იმიერ და ამიერ სიმაგრეთა შინა კართასა, ხოლო მხედრითა ლაშქრითა განვიდაო. შემდგომში, როდესაც განსაკუთრებით ცხენოსანი მეომრობა შემოვიდა, მხედრობა ხშირად სპასა და ლაშქარს უდრიდა. დანიშნულების და მიხედვით, საქართველოს ჯარი ორ მთავარ ჯგუფად იყო დანაწილებული. ერთ ნაწილს ლაშქრისა განკუთვნილს ქალაქთა შინა მდგომად და დამჭირველად, ხოლო მეორეს ციხოვანი შეადგენდნენ. სტრაბონის სიტყვებით, მეორე პირი მეფის შემდგომ მოსამართლეობდა და სარდლობდა, ესე იგი მართლმსაჯულებასა და სამხედრო საქმეს განაგებდა. საფიქრებელია, რომ მეფის შემდგომ მეორე პირად მიჩნევის საკითხი ამ შემთხვევაშიაც იმავე პრინციპის თანახმად იქნებოდა გადაწყვეტილი. აქაც უხუცესობასა და მახლობლობას უნდა ჰქონოდა გადამწყვეტი მნიშვნელობა. ამნაირად ისე გამოდის, რომ რადგან იბერიის უზენაესი მოსამართლე და სარდალი მეფის შემდგომ მეორე პირი იყო და იმავე დროს მეფის შემდგომ ყველაზე უხუცეს წევრადაც ითვლებოდა, მეფის გარდაცვალების შემდგომ იბერიის მეფეთ უხუცესობაზე დამყარებული მემკვიდრეობის კანონის ძალით სწორედ ეს მეორე პირი, მართლმსაჯული და მთავარ სარდალი უნდა დაესოთ. გამოსარკვევია, თუ რა უნდა ჰქმეოდა მეფის შემდგომ მეორე პირს. ამის გამოსაცნობად შეიძლება ის გარემოება იქნეს გამოყენებული, რომ ამ პირს უფლება მოვალეობას უზენაესი მოსამართლეობა და მთავარ სარდლობა შეადგენდა. რა ეწოდებოდა მერმე მაშინ ჯარის უფროსს? ამაზე მხოლოდ დაახლოებითი პასუხის მოცემა შეიძლება. რადგან სტრაბონის დროინდელი ქართული ძეგლები ჯერ არ მოგვეპოვება და ამ საკითხის გადაწყვეტა მხოლოდ საღმრთო წერილის ტერმინოლოგიის საშუალებით შეიძლება, დაბადების ქართულ თარგმანში ჯარის უფროსის აღსანიშნავად და ბერძნული არქისტრატეგოს, ხოლო სომხურის პარაპეტის შესატყვისობად ერის მთავარი არის ნახმარი. ეს რასაკვირველია, ასეც უნდა ყოფილიყო, რადგან ჯარის აღმნიშვნელ ტერმინად მაშინ ერი იხმარებოდა. საქართველოში ლაშქრის მთავარ განგებლად ისეც განთქმულ მეომარს ანიშნავდნენ, რომელიც თორნიკივით წყობათა შინა აღზრდილიყო სალაშქროთა საქმეთა, ან ამირ სპასალარ სარგის მხარგრძელივით იყო აღზრდილი ლაშქრობათა შინა და ჭაბუკობათა, ან გამრეკელ თორელსავით, რომელიც სარგისის შემდგომ ამირ სპასალარად იყო დადგენილი, დიდი და სახელგანთქმული მოლაშქრეს სახელი ჰქონდა მოხვეჭილი. თორნიკე ერისთავი, ქართველი სახელმწიფო და სასულიერო მოღვაწე, დავით მესამე დიდი კურაპალატის სახელგანთქმული სარდალი, ათონის სივერთა მონასტრის ერთ-ერთი მშენებელი, ტაოელი დიდებულის ჩორდვანელის ძე, ბერადახკვეცის შემდეგ ეწოდა იოანე. იოანე თორნიკე ქართველ წმინდანთა ერთ-ერთი საუკეთესო წარმომადგენელია, მაგრამ სამწუხაროდ მისი ცხოვრება ცალკე აღწერილი არ არის. იოანე თორნიკეს შესახებ საინტერესო მასალებია დაცული გიორგი მთაწმინდელის იოანე და ექვთიმეს ცხოვრებაში, აგრეთვე ქართლის ცხოვრებაში. მის შესახებ აგრეთვე საინტერესო მასალები მოიპოვება მისი თანამედროვე სომეხ ისტორიკოს ასოგიკთან და ბიზანტელ ისტორიკოს გიორგი კედნერთან. აგრეთვე საინტერესოა ჩვენამდე შემორჩენილი ანდერძმინაწერები, რომელშიც მართალია ფრაგმენტულად, მაგრამ საინტერესო ცნობებია დაცული იოანე თორნიკეს შესახებ. იოანე თორნიკე ჩორდოვანელთა დიდი ფეოდალური სახლის ერთ-ერთი საუკეთესო წარმომადგენელია. ჩორდვანელი, ისე როგორც ჩორჩანელი, ზეწოდება ჩორდვანელთა დიდი ფეოდალური სახლის არაერთი წარმომადგენელი სასულიერო მოღვაწეობას ეწოდა. ძირითადად ისინი ათონის თავზე მოღვაწეობდნენ. 969 წელს თორნიკე ერისთავს ბიზანტიის სამეფო კარმა შუამდგომლობას თხოვა დავით კურაპალატთან, რათა დახმარებოდა ბარდას კლიაროსის აჯანყების ჩაქრობაში. იოანე თორნიკეს ათონზე ყოფნის დროს ბიზანტიის სამეფო კარი მძიმე მდგომარეობაში ჩავარდა. 966 წელს ბასილ და კონსტანტინეს, მცირეწლოვან ბასილ და კონსტანტინეს აუჯანყდა მცირე აზიის სარდალი ბარდას კლიაროსი.
მან რამდენჯერმე დაამარცხა იმპერიის ჯარი და თვითონ კონსტანტინოპოლს მიადგა. სასოწარკვეთილ მდგომარეობაში ჩავარდნილმა ბიზანტიის სამეფო კარმა გადაწყვიტა დახმარება ეთხოვა დავით ტაო-კლარჯეთის მეფე დავით მესამე კურაპალატისათვის. სამისოდ კი სურდათ შუამავლის როლი შეესრულებინათ ათონის მთაზე დამკვიდრებულ ქართველებს, კერძოდ კი იოანე თორნიკეს. მათ სამის წერილი გაგზავნეს ათონის მთაზე, ერთი ათანასე დიდის სახელზე, მეორე იოანე ვარასბაჩესა და მესამე იოანე თორნიკეს სახელზე. ისინი სამივე წერილში მოითხოვდნენ კონსტანტინოპოლში იოანე თორნიკეს ჩასვლას. დიდი ძალისხმევა დაჭირდათ წმინდა მამეს, ათანასე დიდსა და იოანე ვარასბაჩესს, რომ დაერწმუნებინათ თორნიკე კონსტანტინოპოლის სამეფო კარზე ჩასულიყო. იგი იმიზეზებდა იმას, რომ საერო ცხოვრებას უკვე განშორებულიყო და ცოდვების მოსანანებლად ათონის მთაზე იყო და ვეღარ დაუბრუნდებოდა ესე საერო ცხოვრებას. მაგრამ ათანასე დიდი და იოანე ვარასბაჩი განუმარტავდნენ, რომ თუკი ბიზანტიის სამეფო კარის ინტერესები არ შესრულდებოდა, მაშინ შესაძლებელია მათ ყოფნას ათონის მთაზე საფრთხე დამოკრებოდა. ამის შემდეგ იოანე თორნიკე გაემართა კონსტანტინოპოლში, იგი დიდი პატივით მიიღეს და სარეკომენდაციო წერილებით გააგზავნეს ტაო-კლარჯეთში დავით მესამე კურაპალატთან. დავით მესამე კურაპალატმა იოანე თორნიკე დიდი პატივით მიიღო თავის ყოფილი მხედამთავარი. იოანე თორნიკემ დავით კურაპალატს მოახსენა სიწყიერათაც, თუკი ესე თანხმობას განაცხადებდა დავით მესამე კურაპალატის დახმარებაზე, მაშინ საბერძნეთისაგან იგი მიიღებდა ზემო ქვეყნის მიწებს. დავით კურაპალატმა თორნიკე ერისთავის სარდლობით ბიზანტიაში გააგზავნა 12000 მხედარი, რომლებმაც ძლიეს სკლიაროს და ხელთიგდეს დიდი ნადავლი. რაწამს საქართველოს ჯარი მტრის ქვეყანას იპყრობდა, მაშინვე იქაურ ციხეებში მცველებს ჩააყენებდნენ ხოლმე. შემადგენლობის დაგვარად საქართველოს ლაშქარში შედიოდნენ სამეფო სპანი, რომელიც საქართველოს ყოველ კუთხედგან და თემიდგან ცალ-ცალკე გამომავალი სააზნაურო და მოყმეთა ჯარი იყო. სპანი იმერნი და ამერნი, როგორც მაგალითად ტაოს ქვეყნის ლაშქარი და ჯარები კლარჩთა, შავშთა, მესხთა, თორელთა, სომხითართა, ქართლელთა და სხვათა. ამ ლაშქართ თავთავისი პატრონი ჰყავდათ და ამის გამო მათ შეიძლება საპატრონყმო ლაშქარი უწოდოთ. ყივჩაღთა მუდმივი ჯარი 40000, წყობად განმავალნი, რომელიც პირველად დავით აღმაშენებელმა 1019 წელს გადმოიყვანა და გადმოასახლა. ამასთანავე დააწყუნა გუარად და დაუდგინა სპასალარნი და მართებელნი. მესამე ჯგუფს სამსახურად მყოფი კავკასიის მთიულთა ჯარი ეკუთვნოდა. შანქორის ომის უწინარეს, როდესაც ქართველები აბუბაქარ ათაბეგის წინააღმდეგ გალაშქრებისთვის ემზადებოდნენ, მას ჟამსა ძმა ყივჩაღთა მეფისა სევინჯისა სავალათი აქა იყო სამსახურად დიდითა ლაშქრითა. დასასრულ დავით აღმაშენებელმა დააწესა მეფის პირადი მცველი ჯარი, მონასპებად წოდებული. როგორც თვით სახელიც გვიჩვენებს, ესენი იყვნენ მონანი მეფისანი, რომელნიც ყუეს რჩეულნი ვითარ 5000 კაცი ყოველნი ქრისტიანე ქმნულნი, მისადონი და გამოცდილი სიმხნითა. როცა მეფე თვითარ მიბრძანდებოდა ხოლმე ომში, მაშინ ლაშქრის განახვის შემდგომ მეფე სახელმწიფო დროშას სასახლიდან გამოატანინებდა, დალოცავდა ჯარს და დროშას ამირ სპასალარს ჩააბარებდა. ამის შემდგომ ლაშქარი საომრად დაიძრებოდა ხოლმე. როდესაც დავით დიდმა კურაპალატმა სკლიაროსის წინააღმდეგ ბერძენთა კეისრის თხოვნისაებრ მისაშველებელ ქართველი ჯარის გაგზავნა გადასწყვიტა, სპასალარად თორნიკ განაჩინესო. ქართულმა მხედრობამ
იოანე თორნიკეს სარდლობით 979 წლის 24 მარტს ბიზანტიელ ჯართან ერთად დაამარცხა ბარდასკი არისი და იხსნა ბიზანტიის სამეფო კარი კატასტროფისაგან. ბიზანტიური ხელისუფლების დაპირების თანახმად ნადავლი თორნიკე ერისთავს ეკუთვნოდა. ნაწილი ამ სიმდიდრისა მან ათანასეს ლავრასა და ბერძენთა სხვა მონასტრებს შესწირა, ხოლო უდიდესი ნაწილი ათონის სივერთა მონასტრის აგებას მოახმარა. ზემოთ აღნიშნულ ფაქტთან დაკავშირებით საინტერესოა ყურადღება მიექცეს ერთ მნიშვნელოვან მოვლენას. რამდენად საეკლესიო თვალსაზრისით, რამდენად ესე იგი კანონზომიერია სასულიერო პირის მონაწილეობა სამხედრო ოპერაციაში. წერილები, წყაროები ამის შესახებ არაფერ ცნობებს არ გვაძლევენ, მხოლოდ გიორგი მთაწმინდელთან არის აღნიშნული, რომ ესე იგი წინააღმდეგი იყო ივანე თორნიკე მონაწილეობა მიიღო ბარდასკის ლარსის წინააღმდეგ ბრძოლაში, რადგან მას სურდა საკუთარი ცოდვების მონელიობა და სულის ცხონებაზე ზრუნავდა. სხვა წყაროები თუ რატომ არ ამბობდა უარს, თვითონ წყაროებში არაფერია ცნობები. საეკლესიო სამართლეთ კი განსაკუთრებულად, ესე იგი გამიჯნულია სასულიერო პირისა და სამხედრო პირის მოღვაწეობა. მოციქულთა 93 მუხლისა და მეოთხე მსოფლიო საეკლესიო კრების მესამე კანონის გადაწყვეტილებით სასულიერო პირს ეკრძალება სამხედრო ოპერაციებში მონაწილეობა და სამხედრო წოდებაში გადასვლა. თუკი ეს მოხდება, მაშინ იგი განკვეთილი უნდა იქნეს ესე იგი ეკლესიიდან. მაგრამ დიდი ჯულის კანონში, ზემოთ აღნიშნული კანონების გარდა, შესულია მეოთხე საუკუნის წმინდა მამის ათანასე ალექსანდრიელის შემდგომი შეგონება. იგი წერს, რომ უჯერო არს კაცის კვლაიო, მაგრამ ომშიო, ესე იგი მოწინააღმდეგეთა ამოწყვეტა კანონიერი და საქებარიაო და ის პიროვნებები, რომლებიც ომშიო გმირებას გამოიჩენენ, მათვის სიცოცხლეშივე და გარდაცვალების შემდეგ სადიდებელი ძეგლი დაიდგმება. აქ ძეგლის აღმართვაზე, ობელისკის აღმართვაზე კი არა საუბარი, არამედ შესაძლებელი ასეთი პიროვნება, თუ წმინდანათაც იქნეს შერასული. 980 წლის ახლო ხანებში თორნიკე ერისთავს ბიზანტიის კეისარმა სვინეგლოზის პატრიარქის თანაშემწე ბერი წოდება უბოცა. თორნიკე ერისთავის შეკვეთით გადაწერილია ოშკის ბიბლია 978 წლის და კირილე ალექსანდრიელის ნუსხა განძის 981 წლის. საერთოდ ანდერ მინაწერებში და სხვა წყაროებში თორნიკე იწოდება სხვადასხვა სახელით. იოანე თორნიკე, იოანე თორნიკე ყოფილად, თორნიკე პატრიკად, იოანე თორნიკე სვინგელოზად, ან უბრალოდ თორნიკე სვინგელოზად. გიორგი ავალიშვილი, 18 საუკუნის მოგზაური, რომელმაც ათონზე მოგზაურა, თორნიკეს ერისთავად მოიხსენებს. არ, მაგრამ მისი ეცნობა სხვა წერილებითი წყაროებით არ დასტურდება. სწორედ გიორგი ავალიშვილის ცნობას ეყრდნობა აკაკი წერეთელი, როდესაც თავის უკვდავ პოემას თორნიკე ერისთავის სახელით მოიხსენებს. ბედნიერი ნიჭის სახელით ცნობილმა დიდმა აკაკიმ თავისი პოეტური სიმწიფის ფაზაში 1894 წელს გამოაქვეყნა პოემა თორნიკე ერისთავი. განსაკუთრებულად მყარი ინტერესი გამოავლინა მან საქართველოს ისტორიული წარსულისადმი. ყველა მნიშვნელოვანი ეტაპი ჩვენი ერის ცხოვრებაში მისი მხატვრული ინტერესის საგნად იქცა. ამ მხრივ გამორჩეულია თორნიკე ერისთავის თემა. თემა დიდი მხედართმთავრისა, წმინდა მხედრის და რაინდული სულის პიროვნებისა, რომელმაც თავისი პრაქტიკული საზოგადოებრივი საქმიანობით დიდი კვალი დაამჩნია ქართულ ცნობიერებას
ქართულ კულტურას, ქართველ ერის ცხოვრებას. თონიკე ერისთავი ათონის ივირონის მონასტრის ქტიტორია, რადგან მთელი ალაფი ის აუარებელი ოქრო ვერცხლი, რომელიც მან ომის დროს წამოიღო, ათონის ივირონის მონასტერს ესე იგი შესწირა. თორნიკე ერისთავის მაგალითზე ჩვენ ხედავთ პროდასაულური ორიენტაციის მქონე ქართველის ეთნომენტალური სამყაროს გამოვლენას. აი როგორ ახასიათებს ის არსენ კათალიკოსის პირით ქრისტიანის მოვალეობას ამ ქვეყნად. ქრისტიანობის გასავრცელებლად საკმაო არის დიახაც ჯვარი, მაგრამ მტრებისა მოსაგერებლად ხშირად გჭირდება ფარი და ხმალი. ფარისა და ხმლის ჯვართან დაწყვილება, ეს არის სწორედ პროდასაულური ქრისტიანული რწმენის მატარებელი აკაკის სასიცოცხლო არსებობის ფორმა და თორნიკე ერისთავის როგორც მხედართმთავრის სიბრძნის შინაგანი სიბრძნისა და ვაჟკაცობის მაუწყებელი. მისი ხელშეწყობით მოხერთა იმაზე ის, რომ ქართველ ბერებს მიეცათ უფლება ზღვაზე ნაოსნობისა. ეს ძალიან მნიშვნელოვანი ფაქტორი იყო. იგი გარდაიცვალა 1995 წელს, ეკლესიამ წმინდანად შერაცხა. მისი ხსენების დღე დაწესებული ახალი სტელი 25 ივნისი. მართალია დღესდღეობით ათონზე არსებული ივირონის მონასტერი ქართველების კუთვნილება აღარ არის, მაგრამ ამ მონასტერში დაცული არის იოანე თორნიკეს ჯაჭვის პერანგი, რომელიც მას ბარდას გლარუსის წინააღმდეგ ბრძოლაში ემოსა. რაკი გამოირგვა ჯარის უფროსის აღსანიშნავად, მეოთხე-მეექვსე საუკუნეებში ქართულ ძეგლებში ერის მთავარი ეხმარებოდა. თავისთავად წყდება საკითხი იმ სახელის შესახებ, რომელიც მეუფე მამასახლისის მომდევნო ხელისუფალს აღმოსავლეთ საქართველოს სამეფო სარდალს უნდა ხრქმეოდა. მისი თანამდებობის აღმნიშვნელ ტერმინად, თუ იგი ქართულად იხმარებოდა, უნდა ერის მთავარი ყოფილიყო. ან უკეთ რომ ვთქვათ, ერის მთავართ ერის მთავარი ყოფილიყო. რადგან საფიქრებელია, რომ ერთი უზენაესი მთავარსარდლის გარდა თითოეული თემის ჯარის უფროსებიც იქმნებოდნენ და სწორედ მათი თანამდებობის აღსანიშნავად უფრო მოსალოდნელია ერის მთავარი. ხოლო მთელი სახელმწიფოს ჯარის უფროსის წოდებულებად, ალბათ ერის მთავართ ერის მთავარი უნდა ყოფილიყო.